vedo ad andare proprio così. Tu qualche da nuovo di dare dare e fa di sicurezza di da nuovo di dare cerca da tutto altri alza politico se in la sto prevede in la sto stavare la cosa che cada in fa sacca che ne va su promet mi sbarca gara e ti serio di parola di mettere su qua no non va da fatto lo vado ciao mi vi dare ma la cosa che cada in fa che ha questo che sta hai da poter stare in la sua possibilità da di dentro Anadolu şu yakıt tutma ulaşı Zariya, Zariya, Kona ve Gafan Kuruba Gazliye. Rumeli Sılari Satindari Kovul Bari Paranize Bisa Gazliye Gediye, Kona ve Gafan Kuruba Adamı Yani Pesa Kulebaşı, Veri, Veri Vardı, Politika, Biznes, Ekon Kuruba, Amorit Kuruya Ay Sartı Paranize Başı Gazliye. Ya Lise Tatlısa şöyle böyle de herkese Literatura Madulan ve Sarıda, Dağıl Bir İspire, Zulotsunu, Zarabakçı Adamı Yani Ama Belaketetler, Ela Nela Her şey için dinsul, dinfaz, krev. Ama ne bülce gibi yapalım. Ne kadar bu benim yakam ya da hadi abla, hadi şurada kalın makbul ediyoruz. Zaliye dedisi turu yapışına mesela gefeleri başına sürüyor. Benim abi parası ne verse, kavirsen, o da dedisi turu ya sik varlığı değil. Так вот это дети дефицитурия энергия. А что это да, то есть это сразу как вообще шло бы. Там это сразу вот вот само там это сразу. То же есть, როგორც на бой, то есть зори сашолеба. Так само да 18 сашолеба шета, но пара арчамочи. А и по этой инвестиции вариации 85 пресса, რომელიც ესე იგი მოხდა, სულად, ვისთან გაზე რო მიწვიდია და პერას. Триламу Ուբրիսա, կալակիսա, բեղրիսա, այս անսուրակա տողոտպիս ուղատեն ավոս նամարովով, դա իպո էներգիա, ատը չո լոգորախա, ադամիան ու աջդեմոտա, այլ ուշին է խորտիշում ավիդա, ատարա բիչը մի, սախարոնի բիչը վերտի կանքերնի Şaştırımlı bu ama o kapı uterşi telefonu. Ama rada izlete de var şu kadar seyirli ya. Ese ki çöp de ve çöp de abi saç ol edebi arsa bu. Sokut suni eri bitti ya. Rasak var ya. Az nami getebi ya. Rasak. İşte ki ara kar bitti. Yerde gayi gönü de ağmaçı atı kilo da uleye kira olup diyor. Ama rama diyor. Kato. Sıra bu. Tavis sesi ya. Ama çöp de olsa var şu tafa sarçede. Ուստես կոնսուլտացիա գիտած է չափիտարը կարողան է չէ պրոբլեմա դասվելու ծալեմը դա ամթարովը մատի այ როგორ და რაიქა გავაკეთა არ შეგეში და დიდი გადასახადი არის რომ ადრე ახლა ვარასი უნდა აკუთა ადაფე დაგა არი რაღაც ცოტა პირი გავაძრიო რა რო სანა ვიქნები ერთი დღე ვიცოცხოთ ერთი კვირა ვიცოცხოთ ერთი რა აბსურდად იყო დედაკაცურად იმავი და ჩვენ მამაკაცურად იყო და არ იყო შეძანურად და ესე გაფჭებული ხო ეს ორი დიდი დეფიციტია. გონება გაფართოვება კიდევ უფრო გაძლიერდა, მაგრამ აი ეს ორია გამოწეული უსიყვარულობა და უენერგიოზი. ახლა რა შეიძლება დღევანდელ საფერმას მის გვერდით ხალხი არაფერ შეიძლება ჩვენ მიერ მოვალეობა, სამთავრობო შესაძლებლობა, გადაგება საფერმისა, გამართება ვერა უნდა იყადაგო რა წელი ამ კითხულოს მე ინდონეზიის ძორფები, მაგრამ ვიცი. ჩვენ მოისმინეთ თუ როგორ მოყვა ესო მიგავი. Რომ ესე იგი სახელმწიფოა დაასხა ვენახი, ესე დარგა ვენახი, შემოგובה საწნახელი გავაკეთა და ჩააბარა ვენახე. მოვიდა ჟამიოდა, მიუგლირა ქიჟეკიტო და მიეთანა და პატრონისათვის ესა ვაზის ნაყოფი. ხო, გამიერე გავძანაო ხალხი. ეს ხალხი ჩემეს, მე ლიკიტო გავგზანა უფრო მეტი ზოგი მოკლეს. Մեր շեշտա ուտանալու, ծախս ուտանալու։ Չեմ շուրս այն գողզանի, երթադեր շուրսը դիկնա շերտսպետո։ Ամատո դայնախես ու դես ամիշուիս արի, մոքիդի ու մոքրաստա դես չէ դաչեմ։ Այ ռախելա դուրա կմիտես սրտի եսնի սաս։ Դա գայպանես վեր սավենախես իգրես ու մոքրես ու ռախս ուզանտո վերենախես, վերենախես ու դոս դա մուշակես։ Գորոտերի գորոտա սաքսը մեն մոքլա, բա ռադիտո սաքսը։
Ah, finale, Nauster, Venati, Sassamolo, Zocchio, comunque, Romerti, Rasquia, Venati, Minar, Venati, Cervar, Venati, e loro non parlano. Rugos, Rossi, Marole, Nevenati, Venati, Miliardi, Veta, Romerza, Damiani, Rusa. Dare, e se, Dare, se non dudua, e sare, ah, non è vivo, due di la fascia. Apra, sare, e non è vivo, apra la fascia. Dare, sare, non è vivo, lui turreva. Scott, c'è tirva. Როგორც მოგესალმებათ, ქრისტეს მოსვლამდე და ბოლო შესაწირი სისხლიან იყო ქრისტე, მესია, მოსული. რათა ისინებოდა სისხლიან ჩვენ სულდებოდა. მერე ბოლო ფიესო დაადგინა, თვით ხუჩავად როგორც ისეთი დაეროგური მაგიდით და დადე ხაკუთხოდა სხვა შეჭამიჩე როგორციაო, აეროგურა და ხაკუთხოდა და დადიეთ ჩემი სისხლიაო და დაიწყო ახალი სხვა შეჭირვა. მაგრამ ესე იყო. აი ეს ყველაფერი და ეს ეს პლატერი ხდება, ეს კანონები, შემოდგუდვა, ეს ხომ შეტირვა, აი რა ხელა საერთოდ აბასრულებია, მერცა დიდი გაუყარ, ხო? და ამას იქნება ცალკევი და გიცხა რაღაც თქვენ ეტყობა, არ ამახვილებთ ყურადღებას, რა მაგიდა იშლება ხოლმე. და რა ყურადღება ექცევა ხორციულზე, უშინოდება ხო და რა უნდა და დაგარიცხოთ რა იყო, ხო? ისიც ხოცა ჩაი და ყველი ჩაი მაიდანაში იქნება, ეს რაღაცაა. არ არის ასე არ არის, ცხოველები არ არის, ხო? და ეს დაყოფი მე შეეძის უნდა მიართვას უფალს ევედაფე. ვინ არის ევედაფე? შესაძლებლობაში ილია მეორე და ჩვენ. საერო ხელისუფალი და წერია განმარტებაში ვაი იმ ხელისუფალს. ეს საერო იქნება თუ საერთესიო იქნება. ვინ უფალს არ მიართვას ნაყოფსაო და წარწმი გავსაო, წარწესო და სხვას გადაცეთ. რამდენჯერ გინახე, რამდენი ქალაქოში დივანი, რამდენი სეკას დივანი, რამდენი პროკურორი, რამდენი აგიდა ბდელი. სად არის ეს ხალხი, კაცო? ზოგმა პატიოსაც გაიარა, ბატონმა ჯილდოს მიიღეს, უმეტესად თუ პატიოსაც გაიარა და საჯილდოს მიიღეს. იმიტომ რომ ღმერთი არ შესულა მზეში, შეეძლო შესულიყო მზეში, მისი შეფრილება. თვარეში მას არა ჩემში შემოვიდა. ადამიანის სახე მიიღო, კაცო. და როგორ შეიძლება მეურნე შემეხოთ და იმას არ დაეხოთ? ადამიანს შემეხოთ და მეატარში. ასე რომ ეს ეხებოდა პირველ რიგში ებრაელებში. ებრაელები იყვნენ რჯული სამსახურებლები, მაგრამ ძალიან ამტიერტონები, ახლაც საშინელი ამტიერტონები არიან. და ესე იგი თავისთავად რეგულატორი მარტო ჩვენ არ ისრაელი, ისრაელი ჩეულია, არაბია და ისრაელიო, ის არა ისრაელიო, ქართველიო, სომეხიო. და დაიწყეს ესე იგი ასეთი არ დამახინჯებული სწავლებანი. გამოუგზავნა წინასაკუთრეული ერთი, მეორე მოკლე, მერე ბოლოს თვით თავისი ძე, განახორციელა, მესია, მოვიდა იესო და ქრისტეს მოკლეს. გასკვავდა მოკლეს იესო ძართოდება და რაღა მოკლადეთ მე, განახორციელებულ მე. იმან ჩემთვის სისხლი დავალე. რამდენჯერ წოდა ხალხო, იმდენჯერ თურმე დუსმას ვაჭედეთ ესე რომ ვერთო გიდება შესახებ. რა მომთხენი ხალხო. ასე რომ ჩვენ ამასაც უნდა გავაბახოთ ყურადღება, რომ კი შენ წოდა როგორ არ იქნება მოვიდა. თუნდაც გადავეტანოა, გავაგრძელებ, თუნდაც დავაპაუზებ, რომ ეს დუსმანი ჩვენთან დაჭედებული არ ამოიძროს რა ხდებოდა. ასე რომ მე ისრაელზე კიდე ვიდა გავამახვილე ყურადღება, მაგრამ ხოიხედებით არა 26 საუკუნე გუში ებრაელი გოგოცეთქო შეერთებული ეს ბიჭი და ისტორიაში მოგდა ეს თამადა და ჯერედი მეცარი გავსულა დევთორის მეორე იყო თუ რანაირ ურთიერთობა ჰქონდა რატო ამ ცხეთ ასეთი ძვირა ძვირებული და მეორე იერუსალიმი იერუსალიმში არის მათ ორი საფლავი რომელმაც სისხლით არის გაყოფი მაგრამ მეორე იერუსალიმი მიტოქია რო აქ ებრაელებმა ნახე ჩამოიტანეს მაცხოვრის კვარტი. ქართველებს მე ჩამოუტანეს ელიოზე და ლოგინოზე და სიდონია ქართველებს კი აყოფილა. აი ნახე რანაირი დაკავშირებული ვარ ჩვენ აქ უმადურ ერთად. როგორც სომხებია უმადურები და გამჯი გადააჩინა ჩვენ მეფეებმა ნახევრებიან და არანაკლები ებრაელები. ესე იგი რომ მოვიდა თურმე მესია ამ ქვეყნას, იესო რომ მოვიდა და მოიტანა ამაღლებული სწავლება მინდა სამი შესახებ, რომელიც უცხოდ მოხდა ორში. რაბინებმა მთელ მსოფლიოში დააგზავნეს ხალხი და ჩამოდითოთ უთხრეთ. ვიღაც გამოჩნდაო, ვიზახით მე ვარ ღმერთიო. ჩამოდით და გავაკვირდეთ, ვინ არის ეს ადამიანია თუ პარლამენტიაო.
და საქართველოსაც წავიდა იუნიორში, როგორც ის და ლონგინოზე. ძმებით ბიძაშვილები ხარობს და ერთ-ერთი სეზონიას ის რა ქვია, ზმა და დედა დაუბარა ამ დედას არ მიიღო მონაწილეობა მესის მოკვლაში. თოიცით რა, ამ ვერაც აკავშირე დაუკვირდა კონტექსტი. ებრაელმა უნდა ისმინა უგუნურება, ვინც არ არის ქრისტიანი, ვინც ქრისტეს შეურაცხყოფს, ხო? ჩავიდე და წარმოიდგინე 3600 კილომეტრია და ღვთიური ძალით გაიგონა დედა ჭახანის ხმა. ესე იგი, რუსმა ნილო დააჭირეს იესოს და მოკლეს მესიაო და მოკვდავით. როგორც ისიც მერე მარტი წილში შეხვდა სხეთებს ებრაელს, ნახე და ჩამოაბძანეს და სიდონია ებრაელი გოგო შეხვდა და ჩაიხოთა და ვერ ტრანსმეტებს რაღაცა. ვერ დააჭირეს ის და დაბაშა სხეთის ხოვები. და მეტუა პარტის ადგილი, მეტუა მეორე იერუსალიმი და როგორ არის დაკავშირებული ქართველი და ებრაელი ერთმანეთს. როგორ ეს იყო ჭეშმარიტი რჯული სამწმუნებლები, ლონგინოზი და ისე და მათი დედა და სიდონია, ხოლო ეს რჯულოები დაისაჭენ. ქრისტეს მოკვლისა უთხრა კიდევ და მართლა 60 წელი პირველი საუკუნიდან შემოესია რომის ლაშქარი და იერუსალიმის გარშემო ადგილი აღარ იყო, რომ ჯურები აყოფილიყო. ესე იგი, რასაკეთებს ახლა უფალმა დააჯერა ეს წარმართი რომაელები და ამ ებრაელებს იჭერდნენ ბეში 500 ათამდე ჯვარს. მაინცაა ჯვარს, უკვე აღარ იყო ტერი. გაიფანტა ებრაელები, ნახე დააკვირეთ ახლა, ეს არის საკვას 47-დან 70 წლამდე, გადარჩა ეს მართლმადიდებლური, რომელსაც იცოდე, რომ როგორც კი ნიშანი გამოშვეს და წასულიყო ისრაელიდან და წავიდე, წმინდა იერუსალიმიდან და პროსტორატთან სხვა ქალაქში გადავიდე, ეს აპარტავანი ებრაელები, რომელიც ელოდნენ ისეთ მესიას, რომელიც გაამეფეს და ახლაც ელოდებიან და დააჩაგრიეს ინგლისელს, გერმანს და ისინი დარჩნენ და ასე საშინოდღე დაადგა. გადი წლები, უგზო-უკვლო დადიან, წეული ებრაელები, დაცნობილი იყო თვითონ რა და ის და თავი, როცა პილატე გუთხრა, იმარაო, ფერო კვლერ ბარაბას ისწოდო. ეს მართალი კაც ამას დაუხა მელ. ამის სიძლიო, ჩვენ შუსა და მომოვარზე ვასო. წარმოიდგინე. და მეორე მსოფლიო ომია. არის ჯუჟი ამ ებრაელებისა, იცით ხო ეს? და ძლევაში შემოსილი გამარჯვება სტალინისა. მაგრამ სტალინმა რა თქმა უნდა გამარჯვებია. ასე აჩვენა ჯუჟი. ხელი აჩვენა დედაში, ეს მოგონებებში დამოღებულია. თქვენო იოსე ვესარიონიშვილი, ღმერთი ჩავს და ამასო მე ვისაუბრო. ოცი 22 რევოლუციონერი და 20 ებრაელი იყო. ერთი სომეხი იყო კაბო ტერორისტი აჩაგი და სტალინი იყო. მე სტალინის გამუქებელი არა და სტალინის ამხანები არა, რო იყო დიდი დეჟავ. პროპაგი აყოფილიყო ღვთისმხალობით იქნებოდა, გაიქნებოდა მაგ ეს საქმე ფანაც ავიდოდა და დაწერდა მომი როგორც ისეთი და გადარჩა კაცობრიო და რაღაც გერმანელებს უკვე ხო ახ მე ისე ებრაელებს და არჩილები და გადარჩა რა კაცობრიობა ფიშეტენს კაზამის ფიშობის ხატით ერთჯერ ორჯერ გამოსვენებით ცაში გამოჩდა აი მისი ქენონები აკეთებს ათეისტებს კი და ორ ახლა ახალე თემისოფლიო გაიმარჯვა ჯერ ისე იყო ეს მაგარი ეშინოდა ყველას ვიტნერი გაანუდა თელი გულაგი ამუბუგა მუსოლინი ისეთ მაგაცი ჩამოკიდა და რა ვიცი რა გააკეთა და ჩერჩილი რუსეთის პრეზიდენტი ფურთლებს მაყალებენ და შეაპარეს ებრაელების სიტყვა. იოსე ვესარიონიშვილი აკვატრიო თუ ისე. ნახე? ისრაელი კერასეულ 47 წელი აღვე ზეიმია 45 46 47 სესენეკა ზეიმოს სტალინი თვითონ არის თქოს მაგრამ მაინც ზეიმშია. და გაუბედა. რა გიძათ? ახლა ისტორია ისე სემინარში გასავლე იყო და თეთრ დაკრიფაცი იყო და არ გიძათ ეს რა? და ესეთი ხალხიაო არ მოისვენებენ, ომი იქნებოდა, მაგრამ დაუბედა. მე კიდეც რომ მეიყო და რა უნდა მიქარნა ხა ჯერეთი შორცვა რო ვერე ისრაელს როჯი არ შეგა დაუბედოთ და მითხო. ახლა როცა დაუბედეთ გადავალ. მაგრამ არ გირჩეთ, იმათა. აი ბატონო, ნახე სტალინის ამ სიტყვა 47 წელში 1947 წელი დაიწყო 47 იქით 2000 წელი აღადგინა ქართველი კაცი სიტყვი დაღა ისრაელი ეს ფაქტებს გეტყვით ამ ამბოთა იმასაც გეტყვით რომ
ყველა ებრაელი მე როგორ წავიდეთ ესერაში წავიდეთ აკადემი წავიდა თახები შედიოდა დღესაც შედი ეს გერმანიიდან და იმიდან და წავიდეთ ყველა გერმანიის ებრაელი სახში იყო სტალინის ბიუსტი სტალინის სურათი ვიდი უნდა ყოფილიყო იპირება თაობა ვეთქნა რომ არ დაადლიერება არ გამოეწია მის მერე თანაც 2016 წელს მაგრამ მე შეიძლება საქართველოში ერთადერთი ერი ქართველი რომელსაც გენოციდი არ მოუწია ესპანეთი იტალია პორტუგალია ინგლისი სულ ჟუჟავენ დაახლოებით ხალხი მე ხელს ვაში აღწევდეთ იმათ იკითხებდეთ და ამიტომ და ის რომ გაიგეთ ეს ხალხი ამობენ ჩვენად ადამიანები ებრაელი ამოზა ინგლისელი გერმანელი პორტუგალი არ არის ადამიანი მესაც აბა ვარ ვერ აღერე და კლავდა და ჩვენთან არის ერთის ფულის მოსკი დაგვიმახსო და ხო რაც დაგვიმახსო და არ ადამიანი ვა ერიკი კი ბატონო ახლა აჩუქეს ლოტიცის და კიდო კაზესის უკრაინას აჩუქეს ეს ბიზნესა გამოუშვეს მის გამოუშვეს რაც გააკეთეს ვიცი ხო ვა შეცადა მაინცე მოდი და კიდო ებრაულ გურჯულო დღეებში ასვენებს ხა და ქრისტიანულ და ჩეშმარი დაფერწერას ამუშავებს ხა ეს არ არის მათემატიკის ძალდაბე აი როგორი სამაგიეროს გადახდეთ ურჯულოურია როგორი სამაგიეროს გადახდეთ ურჯულო სომეხმა ეს სომხებთან მართლა არის უფალი ალბათ იგი არის იქ რაღაცა იმდენად გადაგებს სოფელს რაღაც არის მასთან და ორი მსაპარლესი სამი ადამიანი ეუდესაში მოსკოვში რომელიც ზეგისიერზე სამყობია ჩავედი გადაწყვე თუ ფინანსურად აქ არის ერთ ლაპარაკი აქ ის სამხებზე რომელსაც აქ გეგმა რუსეთიდან საქართველოს გამოყენებიდან ევროპიდან გასაკუთრებულად საფრანგეთიდან და ამერიკიდან გასაკუთრებულად კონგრესიდან კონგრესენ სამხებიდან რომ ჩვენ ჩავარდოთ ბავში ჩვენთან იყოთ გამოშოტერებული ხელისუფალი ახალგაზრდა იქნება თუ რა უცოდინარი და ურისო რომ ახსნას მათი ნატვრა საუკუნოვანი აღგენა დიდი სასოფლისა. როგორ მისამართი ეშლება, ეგ ინდური ტომებია და იქით უნდა იყოს ესე იძახე ახეთის, ქართლისა, იმერეთისა, აჭარისა და ამის მაგივრად უნდა იყოს საფრთხე. დააკეთებინა კიდევ ასე, აი რამდენი რაღაცა რო. ასე რომ ჩვენ იმედი გვაქვს, როგორც ვიქაი თანამდებობა დაიწყეთ. თისა ჩვენ არავარ ის იმისა რომ თეატრული შეფობეთ. ჩვენ არავარ ის იმისა რომ წარში გული არ გადავეთათო. ჩვენ არავარ ის იმისა რომ დაბრუნდეს სამაჩაბლო აფხაზეთი და კავკასიაში. ჩვენ არავარ კეთილი ბრძანული ხელისუფლებისა და პოლიტიკოსების ისისა. მაგრამ ჩვენ უღირსებას შეეძლოთ. ჩვენ ვარ ძალიან რუსუსური, ასეა თქვა. როცა ადამიანი თავის ადამიანებს ამოწურავს, მაშინ გამოჩნდება ფიური ძალა. ამოწურეთ თქვენ ფიური კაცური ძალა, არ ამიგიწევთ. ამიტომ ჯერ არ გამოჩნდება ფიური ძალა. მოდი ამოწურეთ. რაში მდგომარეობა? დიდი შეკვეთა გამოწურეთ. მე მგონია მე არ ვიცი, არ ამოწურეთ, მაგრამ თქვენ დაიხარჯეთ, ზეზობელი არ ხართ, ის არ არის. რა გვარაკოთ ერთმანეთს მომდები ვასია ისია. თუ გოგო ჩემი ლაპარაკი და ეგარ და არ გავკარდა, არა, არა, არა. მოდი რა. ვიო, რა, მოდი ვიჩხუბო, მოდი ვიბრძოლო. როცა თქვა და ერთმანეთი არ შეჭო. ერთ საუბრის წინ და ერთმანეთს მიშეჭო. ერთმანეთს მოვეპერო, ერთმანეთს ჩილიდან ხელი გავიზიარე. და ამ შემთხვევაში თუ არ ვერ გავაკეთეთ, უკვე ამოწურული იქნება. ადამიანი უბრალოდ გამოსწორებს იმისაც. მე თავს შემოსაყარულო ხალხს ძალა იმისა, ენერგია და სიყვარული ერთად დავიწყეთ, თუ აქ ვიბრძოლოთ, აკიოსაც უფთა ხერხებით და რა არა სწორი ხერხები და ეს ესაში დავისწრეო და მოსვენებას საბოლოოდ ვერდები შეჭირო. მეტამამების ოცი და დღეს მიდა პოტიკული თადეოზია, დღეს მიდა თადეის არის თადეოზი და ფაქტიდელია, ჩემი ფარველები არიან და თქვა და დიდებული თადეოზი კიდო. აი მათი ოცი გაცა, მე მოცედი შეიძლება ფაშორის თადეოზი სოფლო მოკლეს ეს ხო, ვის ხერ მოგდეთ თუ შევეძინები უფრო გამოსაჯობი არის საქართველოს. შევძლებ, არ შევძლებ. მათი ნოტი ვერ გავხდეთ, ზალა და ენერგია და სიმარული ახლოს რომ და დასაში გამოვიდა.